რომ თავრობა თქვენ არ გეკვირდებათ, არნიშნავს იმას ნამდვილად, რომ თავრობა არ უნდა სცემდეს პატივს საქართველოს მოსახლეობის მიერ პირდაპირ გზით არჩეულ პრეზიდენტს. რატომ არ ესწრებოდა პრეზიდენტის პირველ გამოსვლას პარლამენტში აღმასრულებელი ხელისუფლება? ეს ერთ-ერთი ძირითადი კითხვა იყო, რითაც საპარლამენტო უმცირესობამ დღევანდელი დებატები გახსნა. უმცირესობის წევრებმა მთავრობა ამორჩეულთა უპატივცემულობაში დაადანაშაულეს და მათ პარლამენტში არ მისვლა იმ არგუმენტით ახსნეს, რომ მინისტრებს არ აქვთ პასუხები მათ მიერ დასმულ კითხვებზე, რომლებიც ხელისუფლების შეუსრულებელ დაპირებებს ეხება. ეს ყველაფერი თქვენ ძალიან ცუდად მოგიბრუნდათ დღეს ჩემს მარცხნივ, აი აქ ცარიელის კაბებით, როდესაც მთავრობის წევრებმა და პრემიერ-მინისტრმა არისურვეს თქვენი მოსმენა. თქვენი ქმედებებით თქვენ დღევანდელ საპრეზიდენტო ინსტიტუტს ნამდვილად აკნინებთ. რა თქმა უნდა, ხვდებით, რატომაც არ იმყოფება, იმიტომ რომ თავრობა ძალიან არ უნდა კონკრეტულ რეალურ პრობლემებზე საუბარი. თქვენ საუბრობთ, რომ აი ძალიან ბევრი მიმართულებით არის გაუმჯობესება, მაგალითად მედიის მიმართულებით არის გაუმჯობესება, მაგრამ აცეთის თქვით არ გიხსენებიათ, რომ ყველა არასამთავრობო ორგანიზაციამ მოგმართათ, როცა საზოგადოებრივ მაუწყებელთან აბსოლუტურად გაუგებარი პროცესი წარმოიწყეთ, სასამართლო თურმე ბევრად უკეთ მოქმედებს და პოლიტიკისგან აბსოლუტურად თავისუფალია და არ გიხსენებიათ, რომ სუსის თანამშრომლები ქალაქის სასამართლოს თანაშემწეს აშანტაჟებდნენ. მთავრობის პარლამენტში არ მისვლა უმრავლესობის დეპუტატების ნაწილმა იმ ფაქტით ახსნა, რომ მინისტრების საქმით არიან დაკავებულები, ხოლო რაც შეეხება ხელისუფლების ქმედებებს, უმრავლესობის წევრები შეეცადნენ დაერწმუნებინათ კოლეგები, რომ დაპირებები სრულდება. სად არის ბატონებო მთავრობა და მთავრობა არის თავის ადგილზე, მუშაობს, აკეთებს საქმეს და ამ გაკეთებული საქმის შედეგებზე დათქმაუდა მე მოგახსენებთ. და არ ღებულობს ისეთ ანალოგიურ შოუში მონაწილეობას, როგორცაც გასულ პერიოდში გამდენდა, რა ვიცი, თანამედროვე გმირების დაჯილდოება თუ ის ხდებოდა, ხო გასო თქვენ ყველამ კარგად. ასე საწარმო სად არის, წამოდი თუ იმას გაინტერესებ, წაგიყვანთ, განახებ. რა თქმა უნდა, ის საწარმოები არ იხსნება, როგორცაც თქვენ დროს იხსნებოდა. სამჯერ და ოთხჯერ ოხსნიდნენ ერთ-ერთივე საწარმოსა. ნამდვილად გამეკვირდებოდა დღეს, რომ ჩვენ ოპონენტებს ნაციონალური მოძრაობიდან მოწონებოდა თქვენი გამოსვლა, ვინაიდან ისინი მიჩვეული იყვნენ სხვა ტიპის გამოსვლებს პრეზიდენტის მხრიდან. როდესაც იყო ძირითადად საუბარი, როგორ უნდა აღმოჩენილიყო ყველა ადამიანი ციხეში, რომელსაც განსხვავებული პოზიცია ჰქონდა ქვეყანაში. საპარლამენტო უმცირესობამ პრეზიდენტი დღეს პრორუსული პოლიტიკის გატარებაში დაადანაშაულა და პარალელურად უკრაინის ხელისუფლების მმართველობა აღცენა. ამ განცხადებების გამო ნაციონალურმა მოძრაობამ მმართველი გუნდისგან წვავი კრიტიკა მიიღო. მათ გასული 9 წელი კიდევ ერთხელ შეახსენეს. თუ გახსოვთ, იანუკოვიჩის არ უარყოფდა უკრაინის ევროპულ პერსპექტივას მაშინ, როდესაც აირჩიეს. ეს რუსი ოლიგარქი, სხვა აქაური რუსი ოლიგარქი არ უარყოფდა საქართველოს ევროპულ პერსპექტივას. მაგრამ შემდეგ დაიწყო ის უკრაინაში, რაც აქაც დაიწყო. საკუთარ ქვეყანას დებდნენ ბრალს რუსეთის წინააღმდეგ, რუსეთის გაღიზიანებაში. რუსულ აგენტურას უჭერდნენ უკრაინაში ისევე მხარს, როგორც საქართველოში აქ თქვენ უჭერდით. თქვენ ქართულ პოლიტიკაში შემოიტანეთ, შემოიყვანეთ გაურების პოლიტიკა, რომელიც პირადად მე მაგონებს რუსეთის გერბზე ასახულ ორთავიან არწივს, როდესაც ერთი თავი იყურება დასავლეთისკენ და მეორე თავი იყურება აზიისკენ. ასევე თქვენი პოლიტიკა ერთი თავით, ერთი მხრივ იყურება დასავლეთისკენ და მეორე მხრივ იყურება რუსეთისაკენ. ორთავიანი არწივის საქმეს ამ ქვეყანაში თუ ვინმე აკეთებდა, ეს იყო ბატონი მიხეილ სააკაშვილი და მისი ნაციონალური მოძრაობა. დიახ, შეგვიძლია ვიამაყოთ, რომ ჩვენ ნამდვილად გვყავს ძალიან ღირსეული, ძალიან გაწონასწორებული, ძალიან კეთილგონიერი და მინდა ხაზი გაუსვა ამ სიტყვას, კეთილგონიერი და მოაზროვნე პრეზიდენტი. თქვენ იამაყეთ თუგნებავთ ვანო მერაბიშვილით, მიხეილ სააკაშვილით. ჩვენ სწორედ აი ამ გადასახედიდან შევძელით ის, რომ დახურული სასამართლო სისტემა გავხსენით მედიისთვის და სასამართლო გავათავისუფლეთ პოლიტიკური წნეხისგან. დებატებამდე კი საკუთარი გამოსვლა, რომელიც ქვეყნის საშინაო და საგარეო საკითხებს შეეხებოდა, პრეზიდენტმა საუბარი უკრაინის მოვლენებით დაიწყო. დაღუპულთა ხსოვნას პატივი მიაგო და უკრაინის ხელისუფლებას ძალადობისგან თავშეკავებისკენ მოუწოდა. უკრაინაში ხელისუფლებამ გამოიყენა ძალა თავისი მოქალაქეების წინააღმდეგ. გადავიდა იმ ზღვარს, რომლის გადასვლაც დაუშვებელია ნებისმიერი ხელისუფალისათვის. უკრაინის მოვლენების შემდეგ პრეზიდენტმა საშინაო და საგარეო პოლიტიკურ საკითხებზე დაიწყო საუბარი. ქვეყნის ოკუპირებული რეგიონები, ევროატლანტიკურ ორგანიზაციებში გაწევრიანება, ხელისუფლების მიერ განხორციელებული რეფორმები. ეს ის ძირითადი საკითხებია, რაზედაც მარგველაშვილმა საპარლამენტო ტრიბუნიდან ისაუბრა. 2013 წელს ჩვენ ჩავატარეთ
realurat თავისუფალი ევროპული სტანდარტის არჩევნები. Stabiluri განვითარებისა და ეროვნული უსაფრთხოების მთავარ პრობლემად კიდევ რჩება დარღვეული ტერიტორიული და საზოგადოებრივი მთლიანობა. ხაზდა ოს თანამემამულეებს მინდა მივმართო, ჩვენ გთავაზობთ ევროპულ ქვეყანას თავისუფალ, განვითარებულ, დემოკრატიულ და მშვიდობიან სახელმწიფოში ცხოვრებას. Ჩვენ ვაშენებთ მშვიდობიან და დემოკრატიულ ქვეყანას, რომლის მიზანიც არის კეთილმეზობლობა, ოღონდ იმის საფუძველზე, როდესაც იქნება დაცული ჩვენი სუვერენიტეტი და ჩვენი ტერიტორიული მთლიანობა. Prezidentul ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების თარიღიც გამოაცხადა, არჩევნები 15 ივნის გაიმართება. Შესაბამის განკარგულებაზე ხელმოწერას კი მარგველაშვილი მაშემდეგ ეგმოს, რაც პარლამენტის საარჩევნო კოდექსზე მუშაობას დაასრულებს და დოკუმენტს დაამტკიცებს. Მინდა მოგახსენოთ, რომ არჩევნები დაინიშნება მიმდინარე წლის 15 ივნის. Შესაბამის განკარგულებას მე მოვაწერ ხელს იმის მერე, რაც თქვენ პარლამენტი მიიღებთ საარჩევნო კოდექსს. Პრეზიდენტის პარლამენტში გამოსვლას დეპუტატების გარდა პრეზიდენტის ადმინისტრაციის წარმომადგენლები, უშიშროების საბჭოს მდივანი, დიპლომატიური კორპუსი, სასულიერო პირები და სხვადასხვა კონფესიების წარმომადგენლები წესწრებოდნენ.